2017 წლის 1 სექტემბერს საქართველოში ქალთა მიმართულებისა და ოჯახში ძალადობის შესახებ სტამბოლის კონვენცია ძალაში შევიდა. რა ითვალისწინებს ეს კონვენცია და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის? ამ ყველაფერზე სასაუბროთ პარტნიორობა კითხოვსა პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა თავხელიძე ისაუბრებს. მოგზანდით ქალბატონო ანას სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და დაგვითმეთ დრო. საკმაოდ საინტერესო თემა. დიახ და ისიც უნდა ვთქვა და ისიც უნდა ვაღიაროთ რომ ესე ვთქვათ ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგან არ ვართ ისე ღრმად არ შეგვისწავლია საკითხი როგორც შეიძლება ალბათ როგორც უნდა ვიცოდეთ, ამიტომ ჩვენთვისაც და ჩვენი მაყურებლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ გვითხრათ, აგვიხსნათ და რა კონვენციას შიგანვე გავერთიანდით და ამავდროულად ალბათ ძალიან კარგი იქნება თუ მაყურებელს დეტალური ინფორმაციას მივაწვით. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. დავიწყებ იმით, რომ ზოგადად სტამბოლის კონვენციის სავალდებულოდ აღიარება სახელმწიფოსთვის არის ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით. ეს კონვენცია ზუსტად ამ საკითხებს ეხება. აქცენტს არ აკეთებს კონვენცია მხოლოდ და მხოლოდ იგივე ძალადობის ფაქტებზე რეაგირებას და ერთ-ერთი მთავარი პლუსი ამ კონვენციის სწორედ ეს არის. სახელმწიფოს ასე ავალდებულებს, რომ რიგი ღონისძიებები გაატაროს პრევენციის კუთხით, იგივე რომ ძალადობის ფაქტების პრევენცია მოხდეს, რაც გულისხმობს საზოგადოების ინფორმირებას, მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, სტამბოლის კონვენციის საფუძველზე განხორციელდა ძალიან ბევრი საკანონმდებლო ცვლილება, არაერთ კანონში შევიდა ცვლილება იმისთვის, რომ წარმატებით განხორციელდეს და აღსრულდეს ეს კონვენცია. ანუ მთავარი კონვენციის დანიშნულება არის ის, რომ ოჯახში ძალადობაზე, ქალთა მიმართ ძალადობაზე სახელმწიფოს ქონდეს ქმედით მექანიზმი. კონკრეტულად რომელი სამინისტროებია ჩართული ამ კონვენციაში, ანუ რომელ სამინისტროებს ეკისებათ პასუხისმგებლობა და ანუ ვინ არის ანგარიშვალდებული? ზოგადად ანგარიშვალდებული არის მთლიანი სახელმწიფო, ეს იმ ზოგადად ოჯახში და ძალადობა მითუმეტეს დანიშნული ცნობიერების ამაღლება არის ის, სადაც ერთი უწყება, ერთი კონკრეტული სამინისტრო ბუნებრივად ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწევს. ცხადია საკანონმდებლო ინიციატივების კუთხით იუსტიციის სამინისტრო და ამ ხრივ ძალიან დიდ როლს თამაშობს სამინისტრო, ან ბევრი საკანონმდებლო ცვლილება შეთავაზა პარლამენტს და რიგ შემთხვევაში ცვლილებები მივიღეთ კიდეც. ბუნებრივად განათლების და მეცნიერების სამინისტროს მნიშვნელოვანი როლი აქვს, როდესაც ცნობიერების ამაღლებაზე საუბრობთ, იგივე სასწავლო პროგრამების შეთავაზება, სკოლის ასაკიდანვე რომ სწორი ინფორმაცია მიეწოდოს ბავშვებს, რა არის ოჯახში ძალადობა, რა არის ქალთა მიმართ ძალადობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს როლი, პროკურატურის როლი, იმიტომ რომ რეალურად რეაგირება ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტებზე სამართალდამცავ ორგანოს. რამდენად ითვალისწინებს მონიტორინგს ამ პრობლემას დაკვირვებას და შესაბამისი სანქციების ადგილობრივ ასევე საერთაშორისო ზე რა თქმა უნდა ითვალისწინებს და ნუ პირველ რიგში ამის მონიტორინგი იგივე ეროვნული კანონმდებლობის კუთხით თვითონ სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. ანუ რადგანაც ჩვენ ის ნორმები, რასაც სტამბოლის კონვენცია თვითონ ითვალისწინებს, თავად ითვალისწინებს, გვაქვს გადმოტანილი, ასე ვთქვათ, ეროვნულ კანონმდებლობას შესაბამისად, ეროვნულ კანონმდებლობაზე უკვე კონტროლს თვითონ სახელმწიფო ახორციელებს. რა იქნება ეს პირველი ნაბიჯები უახლოეს მომავალში, რაც ამუშავდება და რაც ქმედითი გახდება უკვე ამ კონვენციის მიხედვით? აქ უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ სანამ სტამბოლის კონვენცია ამოქმედებოდა, 1 სექტემბრიდან ამოქმედდა, 1 ივნისიდან უკვე ამოქმედდა მთელი რიგი საკანონმდებლო ცვლილებები, მაგალითად ის, რომ სისხლის სამართლის კოდექსში ჩაიწერა ახალი მუხლები, ან დანაშაულად ბაღიარეთ, მაგალითად ადევნება, იგივე გენიტალიების დასახიჩრება, იგივე იძულებითი სტერილიზაცია. ეს ბუნებრივია, რომ მნიშვნელოვანი მექანიზმი არის სახელმწიფოსთვის იბრძოლოს ძალადობის წინააღმდეგ. ასევე რიგი ცვლილებები შეეხო თავად ოჯახში ძალადობის შესახებ კანონს, იგივე შემაკავებელ ორდერთან მიმართებით, რომ თუ აქამდე თქვა შემაკავებელ ორდერს ჭირდებოდა სასამართლოს მიერ დამტკიცება, უკვე მხოლოდ პოლიციელი არის ძალადობის წინააღმდეგ. გავთანა ჩვენ დასაწყისის დასაწყისში თქვით ჩვენთან სტუმრად რომ ძანდით ან შეინტერესოა ინფორმაციის ნაკლებობა, როგორც თქვით, ძალიან ანუ ამ კონვენციის მიმართ არის ძალიან ნაკლები ინფორმაცია. შესაბამისად, თუ მოხდება რამე საინფორმაციო ტიპის შეხვედრები მოსახლეობასთან, თუ იგეგმება და როდისად, ან ვინ ჩაატარებს
Diah, anu, snoberebis amaglebaze, rodesats saubrobta zogadats Stambolis konventsia, ase tkvat, axsruleba, tsarmatebit ganxortseleba, sakhmelnitsiposhi, im normebis damotkhonebis, ufikrob, rom kholod da kholod, sakhmelnitsipo strukturebis, sakme ar aris da, bunebrivi arasamtarobo organizatsiebi, pirveli rikshi zalian did roles tamashaot, mit umetes, rotsa snoberebis amaglebis kutkvit mushaot, ver vitqvit imas, rom sakhmelnitsipo ar mushaobs am kutkvit, imitore yustitsiis saministro sakmaot, parto mashtabiani kampaniya aks datsqebuli ojakhshi ძალდობის და კალთა მიმართ-ძალდობის კუთხით გარკვეულწილად მოსახლეობასთან შეხვედრებსაც ატარებენ, თუმცა აღა ეს ბუნებრივია საკმარისი არ არის. ჩვენ რაც შეგვეხება არასამთავრობო ორგანიზაციის კონკრეტულად პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის დღეს შეხვედრა ჰქონდა ქალაქ ბათუმში, შეხვდით მოსახლეობას, მივაწოდეთ ინფორმაცია საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, ასევე იმასთან დაკავშირებით თუ რა დაცვის მექანიზმები, სერვისები არსებობს, თუ მაგალითად მათ გარშემო არის ქალი, რომელიც ოჯახში ძალადობის მსხვერპლი არის, ან ზოგადად ძალადობის მსხვერპლი არის, თქვა ვის უნდა მიმართოს დახმარებისთვის და ასე შემდეგ და საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა საერთო ჯამში. თუმცა ორგანიზაცია უფრო მეტად აქტიურად მუშაობს იმერეთის რეგიონში, ამ ეტაპზე ვთვლით, რომ იმერეთის რეგიონში უფრო მეტად უნდა ვიყოთ გადართულნი, მუშაობთ მასწავლებლებთან, ექიმებთან, ანუ ადამიანებთან, რომლებსაც გარკვეულწილად ავტორიტეტი აქვს საზოგადოებაში. 24 ევროპის საბჭოს წევრი ქვეყანა არის გაერთიანებული ამ კონვენციის ქვეშ. საინტერესოა, რამდენად ვითვალისწინებთ სხვა 23 ქვეყნის გამოცდილებას ჩვენთან მიმართებაში. ბუნებრივია, როდესაც საკანონმდებლო ცვლილებების მუშაობა მიმდინარეობდა შესაბამისი ეს კანონპროექტების განხილვის დროს, სხვა ქვეყნის პრაქტიკებიც იქნა გათვალისწინებული, ანუ ის, რასაც კონვენცია ითვალისწინებს, არის საერთაშორისო სტანდარტი. ძალიან საინტერესოა, რა კრიტერიუმით ხდება ამ კონვენციაში გაერთიანება, ანუ რატომ აქამდე არ ვიყავით გაერთიანებული და რატომ 2017 წლის 1 სექტემბრიდან არ ამ ადგილებში. ჩვენ ამ კონვენციას ხელი მოაწერთ 2014 წელს, შემდეგ რატიფიცირება მოახდინეთ 2017 წლის მაისში და იმისთვის, რომ კონვენცია ძალაში შევიდეს, ანუ როდესაც სახელმწიფო აღიარებს, რომ ეს კონვენცია ჩვენთვის სავალდებულოა, ყველანაირად მზად უნდა იყო იმისთვის, რომ დარღვევის შემთხვევაში პასუხისგებელიც იქნები. ჩვენ არ ქონდა შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა იმისთვის, რომ გვეღიარებინა სტამბოლის კონვენცია სავალდებულოდ, იმიტომ რომ თუნდაც ელემენტარული არ ქონდა ადევნების მუხლი, იგივე გენიტალიების დასახიჭრება, ორდერებთან დაკავშირებით იყო გარკვეულწილად ხარვეზები, საზოგადოებას ინფორმაცია არ ქონდა, მიმართვიანობა იყო ძალიან დაბალი და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელსაც ითვალისწინებს სტამბოლის კონვენცია, არის ის, რომ ძალადობის მოწმე ბავშვს მიენიჭა მსხვერპლის სტატუსი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ჩანაწერი იყო სტამბოლის კონვენციაში, იმიტომ რომ დამატებით, ასე ვთქვათ, დაცვის მექანიზმს თავაზობს მოწმე ბავშვს. ჩვენ ორგანიზაციას ეკუთვნის ინიციატივა, რომ იგივეში და კანონმდებლობაში ასახული ყოფილიყო სტამბოლის კონვენციის ეს ჩანაწერი, საბედნიეროდ გაიზიარა სახელმწიფომ ჩვენი პოზიცია და უკვე გვაქვს ეს რეგულაცია, რომ მსხვერპლად ასევე მიიჩნევა ბავშვი, რომელიც ძალადობის მოწმეა, ასევე ჩვენ ორგანიზაციას აქვს წარმატებული საქმე დაახლოებით 10 დღის წინ სასამართლო ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე ძალადობის მოწმე ბავშვს მიანიჭა მსხვერპლის სტატუსი და ასევე წარმატებით გაიზიარა ჩვენი პოზიცია პროკურატურამ და დაზარალებული სტატუსი მიანიჭა ოჯახში ძალადობის მოწმე ბავშვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ზოგადად ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით. მიმართვიანობასთან დაკავშირებით ეს განხორციელა და გარკვეული ცვლილებები შეგვიძლია მაყურებელს ინფორმაციის მიმართვიანობა პოლიციაში. დიახ, სამართალ სხვა ორგანოებისთვის მიმართვიანობა ნამდვილად გაზრდილია, რაც ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების ცნობიერების დონე საკმაოდ ამაღლდა შედარებით, თქვა, წინა წლებთან. გარკვეულწილად სტამბოლის კონვენციის ცვლილებები ასევე შეეხო შეტყობინების ვალდებულებას, იგივე მასწავლებლები ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებაში, უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, აკადემიური პერსონალი და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების ხელმძღვანელი ვალდებულნი არიან შეატყობინონ შესაბამის ორგანოებს, თუ აქვს ვარაუდი ან ინფორმაცია, რომ ჩადენილია ოჯახში ძალდობან ქალთა მიმართ ძალდობან, შესაძლებელია კვლავ განმეორდეს აღნიშნული ქმედება. მათ უკვე ვალდებულება ეკისრებათ. რაც შეეხება ექიმებთან და ადვოკატებთან მიმართებით, მათ ასეთი ვალდებულება არ დაეკისრათ, მაგრამ მათი უფლებამოსილება კონფიდენციალურობის პრინციპიდან გამომდინარე ისინი შეზღუდული იყვნენ. რატომ ექიმებს არ ეკისრებათ ვალდებულება? საინტერესოა. აიმიტომ რომ კონფიდენციალურობის პრინციპი მათ ავალდებულებს პაციენტის მიერ მათთვის მიწოდებული ინფორმაცია არ გაამჟღავნონ, ამიტომ გამონაკლისის სახით ჩაიწერა, რომ ექიმს არა დავ
გავავალდებულოთ, არამედ მივცეთ დისკრეცია, რომ თავად გადაწყვიტოს მიაწვდეს ინფორმაციას თუ არა. თუ მიაწვდეს, ეს არ დაირღვევა პრინციპის, არ ჩაითვლება პრინციპის დარღვევა. ხო, ამიტომ კონფიდენციური ინფორმაციის გაცემა არ მოხდება, თუ რაც თავისით თავისინებით მოხდება ინფორმაციის გაცემა. და საუბრის ბოლოს ალბათ შეგვიძლია ზოგადად შევაჯამოთ რა სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში ამ მხრივ და რამდენად იბრძვის სახელმწიფო იმისთვის, რომ ქალთა მიმართ ძალადობა შემცირდეს და გაყიდეს. პერიოდია ძალიან აქტიურად მიდის ქალთა უფლებების მიმართ, ძალიან ხშირად მისმის ეს თემა, ალბათ ძალიან აქტიურად. თუ არის შედეგები, თუ გამოი ჭიან ყველაფერმა შეგუნებრივია არის სახელმწიფო საუბრობს ამაზე უცხებების მუშაობა ბევრად უფრო ეფექტურია ვიდრე ვთქვათ ეს იყო წლების წინ გუნებრივი პრობლემები გარკვეული ხარვეზები არსებობს მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ რომ ვთქვათ ნამდვილად ვითარდებით ვიზრდებით წინ გადადგმული ნაბიჯები არის და მთავარი არის რომ ამ ტემპით გავაგრძელოთ განვითარება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს კითხვებზე პასუხი გასა პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტმა ანა თავხელიძემ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა რომ მიყავით ჩვენი სტუმარი.